დღეს აქტიოლაბში იმართება ერთ-ერთი ლექცია ჩვენი კურსის, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ თებერვლის დასაწყისში. სტუდენტების ეს კურსი გრძელდება დაახლოებით 2 თვის მანძილზე. ისინი ითვისებენ როგორც გრაფიკულ პროგრამებს, ასევე დიზაინერულ მასალას, თუ როგორ შეიძლება არსებული ფოტოებიდან მოხდეს შრიფტის გაციფრულება. კურსის განმავლობაში არის ასევე ნაწილი ვორკშოპის, რომლის ფარგლებში სტუდენტები აციფრულებენ ერთ-ერთ ქართულ ძველ შრიფტს, რომელსაც უკვე 50 წელი თითქმის ნახევარი საუკუნე უსრულდება. ჩვენ მივიღებთ დაახლოებით 100-მდე ქართულ შრიფტს, რაც დღესდღეობით არ გვაქვს ციფრულ სამყაროში და სწორედ ამიტომაც არის ეს კურსი ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვობიდან მეტაცებდა ფონტები. პატარაობაში მამა ჩემს სამსახურში კომპიუტერზე მივიდიოდა, ვხატავდი ხოლმე ჩემთვის ფონტებს და არ მეგონა რომ ესეთი რამე ისწავლებოდა საერთოდ და შემდეგ ნახე ჯელოლაბში გამოცხადებული იყო ეს კონკურსი, ვისაც აინტერესებდა ფონტების ინჟინერიის შესწავლა და შესაბამისად რა თქმა უნდა შევიტანე განაცხადი, გამარჯვდა და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ძალიან გახარებული ვარ რომ მოვხვდი ამ პროექტში. სიმართლე გითხრათ, თავიდან არ მჯეროდა რომ მოხვდებოდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველი იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ეს არის ისეთი სპეციალობა, რომელიც არ არსებობს დღეს, მისი შესწავლა სხვაგან ამ ლაბორატორიის გარეთ არის შეუძლებელი.